快点来走下来不是了。ჩემი კავიდა სახლისი, ჩემი თონე და ბეღალი და დედადია სახლისი, ჯანღონა გაუტეხილი, ჩემი პაძია ქოთანი, დუღლილი ნაკოთ ქოთანი. ჰეი ბავშვების დღეებო, დაბრუნდებოდეთ ნეტავი. რა კარგი იყო ბარნალა, ბარნალელების ბორანი, ვარდებიანი ბარნალი, ბულბულთან ამბორანი. მე ჩემი სახლი გამხლებია, გამხლებია ყველა გეთილი, თქვენთან ადიმში დამხლებია, არ დაბორჩელი ვარ კუნდაწვეთილი. მე გამიზდია მთის დილია, დასაარგოდ ხინი მზიური, მაგრამ ეს რაღაც უფრო ტკბილია, უფრო ნაცნობი და მშობლიური. ჩემს გვარს უში შარდა იმედიას, არ მოხლებია ქოსი ნაძირი, მაგრამ ეს რაღაც უფრო მეტია, უფრო სოფლივი და ვაჟკაცური. საქართველოში იბადებოდნენ და შემდეგ მუდამ წუხდნენ ამაზე. ეჰ, წუთით მაინც დაბრუნდებ ჩვენი ბავშვობა და სილამაზე. თავს არ მოიკლავს ქართველი არა, ის შეიძლება ბრძოლაში მოგდეს ერთი იმედით. სიცოცხლე მარად გაგრძელდეს ქვეყნად და განმეორდეს. საქართველოში როცა კვდებოდნენ, უფრო და უფრო წუხდნენ ამაზე. ეჰ, წუთით მაინც დაბრუნდებოდეს ჩვენი ბავშვობა და სილამაზე. ჩვენ ვაჟკაცობა ძველთაგან მოგდეს, ყველამ გაიგოს, ყველამ იცოდეს. ჩვენ შეიძლება ბრძოლაში მოგდეთ, მაგრამ არც მაშინ ვსტობებ სიცოცხლეს, რადგან სიცოცხლე ასე ნავარდობს, სიკვდილის ყველა კარი დარაზებ და იმ ბედნიერ დღეს გაუმარჯოს, როცა ჩვენ გავჩნდით ამ ქვეყანაზე. ეს გაფრენილი ფაფარი თუ მშობლიური ნისლია? ვისია ცხრა ბედაური, ცხრა დარახტული ვისია? საით წავიდნენ ვაჟები, რათ მიატოვებს რაშები? რაშები თამაშ-თამაშა ომებში ნათამაშები. მაინც ეს ერთი თეთრონი რა გუსაღვავა ჭიხვირებს, ბედშაო ვისაც ეძახი, ვაი ჯონბელა. იმის სული მტრედივი ცაში გაფრინდა ლაღადა, აღარ გყავს შენი პატრონი, ხერხეული ძეს საღათანგ. ეს მშობლიური ქარია ჩვენი ალგეთის ველების თუ სუნთქვა, ქარბუქიანი ფაფარაგრილი მერნების. მერნებო, ველურფლოქვებით მიწა ამაოდ დატოვებს, ამაოდ გაფისხებო ხარ, ამაოდ უფლებ პატრონებს. ფოლადის ბექთარიანებს ბნელში ამაოდ დაეძებს, ისინი მამულისათვის მარაფის ველზე დაეცნენ. ერთი მათგან დაჭრილი უბეში დროშას მალავდა, იცვა სისხლისგან დაძლილი, კუთხეული იყოს მალავდა. ეს აწეწილი ფაფარი თუმშო მიური ნისლია? ვისია ცხრა ბედაური, ცხრა დარახტული ვისია? დაძრიალებენ, დაძერწიან ქაფმორეული ლაშებით. მხედრებო, ასე უღმერთოთ, რათ მიატოვებთ ლაშები. ძველად აღჭარებს უფმოქნენ, დაბდაფითა და ბუკითა, ახლა კაკაშო შემოხდა ლამაზი ქალიშუხითა. შემოხდა შემომაგარა, ჩისხლები შემომანათა, ალუჩა ტყემლის შემოსლა და გაზაფხული მახარა. უცხო კაცად რომ შემისო, შერთქვა და თავი დახარა, შერთქვა და თავი დახარა. სიტით ლემ გადავარა, ალბათ იმაზე და ფიქრთა მოვეწონეო თუ არა. ყველა ხევსვრი და ყველა სვანი, ქართველი ქალი თვალე მაყვალა, ჩემი თბილისი და ფიროსმანი, არ ვიცი ასე რამ შემაყვალა. მოკდა თუ არა, ყველამ აცხონა, ცოცხალი არ ვინ არ მიიკარა, მე ფიროსმანის ქუჩაზე ცხოვრობ და ყოველ დილით ვხდები ნიკალას. ჯიქა ძირგატეხილი და არეული, ჯიქა არა ხიცრა, ჯიქა გაიხსნის მადას, მე შეგიწევ. შეგხვდებით პარეული დავრთაჭალის ლაბაზებს ხატავს. ქართული ზესა, ქართული ზვარი, მკვარი მღრიე და მწვარი ანგარა, ჩემი თბილისი და ფიოსმანი, არ ვიცი ასე რამ შემაკვარა. ბედაში ვიყარული არაღო, მე შენ სიყვარულ ვერ გავეკეცი, ველი თქვი ჩემზე გული არ აქვსო, მე გული მქონდა და შენს მოკეცი. მე დაჭრილი ვარული არაღო, მე შენ სიყვარულ ვერ გავეკეცი. მე ვედერქი მოხოლოდ შენს ლამაზ თვალებს, დასურნელებას შენი ტანისას. გაშილო მოზეო, გაშილო მთვარე, მაშხაჟა ვარდო წინანდარისა. მე ვედერქი მოხოლოდ შენს ლამაზ თვალებს, დასურნელებას შენი ტანისას.
მეიგი მიგვარს, ვისაც უყვარდა თავისი ქვეყნის ხალხი და მიწა, ვინც სახელის შორს გაუვარდა, ვინც კაცი იყო და ლექსად იქცა. მეიგი მიგვარს, ვისაც უყვარდა თავისი ქვეყნის ხალხი და მიწა. მე კარგად, მე შენი გვარხარ და საქართველო, უთქვენო დაბა რომ გამახაროს. გთხოვ შენ კალთა გადამაფაროს, ვინც ამოტერთაგან დაუთრგუნველო, მე შენი გვარხარ და საქართველო, უთქვენო დაბა რომ გამახაროს. მე კარგად ვიცი ვინა ვარ, რა ვარ, საიდან მოვალან საით წახვალ, და ვეტერთი ძლიერ თბილისის ჰავას, ნიკო ფიროსმანს და საიათნავას. გადამავიცხებს, გამახარეს. რამდამავიცხებს ეს არუბლები, იცოდე, როცა სხვას შემიყვარებ, ამ სიყვარულზე ვესაუბრები. ვეთქვით, როგორ გვიყვარდა ძველად, ჩვენ დრქალება წრე გადასული, თუ როგორ გაქრა ოცნება ყველას და მოგონება ქართლ წარსული. ვეთქვით, როგორ გვიყვარდა გული, ფიროსმანი და თბილისის ღამე, დაშვარდოვანი მიყვარის დუდუნი და მარტოობის მგაცრის იამე. გადამავიცხებს შენს ლამაზ თვალებს, რამდამავიცხებს ეს არუბლები. იცოდე, როცა სხვას შევიყვარე, ამ სიყვარულზე ვესაუბრები. საქართველოს მთებში გაგაჩინა ზენა, სიყვარულის ლექსის სადღე გრძელო ზენა. მოიმღერა დღემდის უძველესმა ტომმა, სლეგი ჩანჩქერების ნაკრალებს ეხლდომა. მყინვარების ღვთიურ ბრწყინვალები დნობა, ჯაგნარებში ფილმის ჯოჯოს ნავარდობა. გაფანტული ფარის მთაზე დაჯანღება და ქართული ფარის ფარზე დაჯახება. უძველესმა ტომმა დღემდის მოიმღერა, მწიფე ფურის ყანაქარში როგორ ყენა, სარკინეთში გრძელზე როგორ ცემენ უროს და ვარსკვლავის ხლებზე როგორ მოგზაურობს. ანმეცვალიან ღამით ციხე კოშკის ჩრდილში, რა თქბილია ფარულ სიფარულის შიში, როცა ღამის მთებლებს ღინი გაუმართა და სიზმრები როცა თვლემენ სასთუმანთან, საქართველოს მთებში გაგაჩინა ზენამ, მართა ხავერდების და ღმერთების ენა. დაუკარით, რომ ძველ ხანჯარს ელდა ესებს, გაისარჯოს და ბრძოლაში გაუმარჯოს. გაუმარჯოს საქართველოს მზეს და ზეცას, საქართველოს ძლიერებას გაუმარჯოს. დაუკარით, ჯერ ხომ შესლი ბრძოლას ბრძოლაში, ჯერ ხომ საროს ფოთლები აგას ველი, ჯერ ხომ მცხეთის ვედი ცხოვლის დიდ ტაძარში, საქართველო ცხელის გული აჩენ. დავთვალოთ და იმღერეთ ისე მაგრად, რომ ფირთვები გვედგინოს და დაგვებელოს. დაუკარით, რომ ჭაბუკნის ვიყოთ მარად, რომ ცხოვრებამ ვერასდროს ვერ დაგვაბელოს. დაუკარით ძველებული ლოთიანი, თორემ დარდი ღრუბელებით გასირდება, გაფინდება სიყმაწვილე შფოთიანი, წრფელი გული ცხელი გული გაცივდება. დაუკარით დაიმღერეთ შადიანი, ფიცხე რომში რომ მღეროთ ფანჩადელი. დაუკარით ძველებული დარდიანი, დაუკარით არწივების არსაფერი. ცხრა ლახვარი რომ დამარხა ცხრაზე გულში, მტრის ჯინაზე მწარედ გავიცინებ, და ვიღლები საქართველოს სიყვარულში, სასტუმაზე ერთხელა წარდავი. დაუკარით, მოასწარით, თორემ ჰერი დასიბერე ცუმგელივით მოვარდება, გაფრინდება სიჭაბუკე შფოთიანი, ცხელი გული, წრფელი გული გაცივდება. ხომ ლამაზია ეს საქართველო, მაგრამ მე უფრო ლამაზი მინდა, ფართოდ გაშლილი და მოხატული თამარ დედოფლის დარბაზივითა. მეტი და უკეთები ნახა. ძალიან დიდი მადლობა აი ამ ადამიანს, რომ ბევრი წესი წარღვა გვაპატია, მაგრამ ღირდა დღეს რა. ძალიან დიდი მადლობა თქვენ და ტაში არ ეკუთის ახლა. ძალიან დიდი მადლობა. დაიხარეთ, დაიხარეთ. სახელ და გვარიც არ მიკითხავს, ახლა ვკითხავ და ჩავწერ. დაიხარეთ. ფატი ომანაძე. ფატი ომანაძე. ძალიან დიდი მადლობა. თელი მადლობა თქვენ რომ მობზანდით და დიდი მადლობა ეს ამდოშებს არ და ასეთი სასიამოვნო წუთებისთვის. არაჩვეულებრივი ადამიანი ბზანდები და დიდი მადლობა. მაგრამ ხო კარგი ხალხი მოვიდა. რა თქმა უნდა. დაიხარეთ, დიდი მადლობა თქვენ. ხო როგორ გინდა? არ საფლავო, საფლავო ზერნა ხავ. მანანშო, არ ხეს. საფლავი? ხო ეს ნუ ნახო, სადამე. აი, გერიკუ დავიდე.
ახლა ჩვენ მშობლების და დის ასაფლაოზე მივოთ. ახეთ სიროთა მაქენული არასოდეს. სა ისეთი გზა, ისეთი. ოდი ასე ჩავიდეთ. ხეხის დადგმის. დადგმას კი გონია რომ. ხუნდა მოასწრო, მიდი გადაიღე მას, გადაიღე, მიდი, მიდი. ხალხო, ეს ადამიანები არა მარტო მაგრები არიან და ვარცხნები. ნახეთ, როგორი ფოტოგრაფები არიან. ნახეთ, ერთ გადავიღო ამათ სურათი. შეხედეთ, ახლა ეს არისო ის გათვალისწინებული. ახლა მარაში ჩავიდეთ. გავიღდები საქართველოს სიყვარულში სასტუმარზე ერთხელაც რა დავიწინე კაიენს გავხედოთ ცხენის ხალის ცხენის საროსპოტლები არ გასვენია ჯერ მომ ჩვენი სვათი წორით დაბაში საქართველოს სერი გურია სვენია მოდა დარწმუნებული ვარ ლადო ასათიანის ლექსებს თქვენ თარმით სომხურად მე ისე აი ისე მჯერა და მე გაახსენებ ეს იგი რომ ჩამოვიდა ეს გიო რო გითხრაო და იქნებით ყველაზე მაგარი თარმელები იმიტომ რომ შეუძლებელი ასე გაიგოთ გაიგოს იმ ლექსებს როგორც თქვენ ახლა ამბობთ ბატონო ახლა მე რა მინდა იცი აი ეს ბიჭი მინდა აღნიშნო რომელიც ეს ბიჭი არც ლაპარაკობს არ კითხულობთ არც არაფერი და სურვილი გაუჩნდა ლექსის თქმის და აი პატარა ლექსი მომეციო მართალია ლადოს ლექსი არ არის მაგრამ სიმბოლურად დღეს ქართული ენის დღეა და მოდი მოუსმინოთ მოუსმინოთ ამ ადამიანს მოდი სეირან ასატრიანს თან სეირან ასატრიანი ნახე საინტერესოა ხო როკაშკაშე ცო ზღო ლიცო დათელო მთაო მთაო კათათაო ჯეჯილი დატყეო სულ იშიშალეო საქართველოს მზეო სულ იგიგზეო იგიგზეო ხო კაი გენათ რაღაც ისეთი სიმბოლური გაუთვალისწინებელი და ყოჩა კაი ბიჭი ხარ გაიხარე რა ოცა ხლავ ხელი ჩამოგართვა მოიცა მოდავტოთ ეს კაცს არ ვიცი როგორ ჩანს მაგრამ ხელი ჩამოთან მაგ გადასარევად ამას არ მე იყოს